რომ გუშინ საღამოს კლასიკური მუსიკის მოყვარულებისთვის ზეგი განსაკუთრებულად ძვირფასი და საყვარელი ყოველწლიური ფესტივალი ღამის სერენადები გრანდიოზულად დასრულდა ფესტივალს რომლის ფარგლებშიც ქართველი მსმენელი მსოფლიოში აღიარებულ კლასიკოს მუსიკოსებს სცენაზე ხვდება წელს დაარსებიდან 40 წელი შეუსრულდა ნახოთ და მოკლედ ერთად გავიგოთ რომელი ვირტუოზები სტუმრობდნენ ჩვენს ქვეყანას და როგორ ჩაიარა ღამის სერენადებმა ნამჭედლური მოგვიყვება უკვე დეტკრებს უსმინოთ ნინას Misi taubis ertertii, ყველაზე პერსპექტიული barocos neviolinem. Ase ახასიათებენ ფრანგულ არგენტინული წარმოშობის მუსიკოს ანდრეს გაბეტას. Სოფლიოში აღიარებული მევიოლინე საქართველოს ვირტუოზების ორკესტრთან ერთად თბილისის სახელმწიფო კონსერვატორიის სცენას სტუმრობს. Ești mi პირველი ვიზიტია საქართველოში. Mă interesează რას ვიპოვიდი ამ ქალაქში. Minda vtkva rom ara ჩვეულებრივი ქალაქია. Ძალიან სასიამოვნო ხალხით და ნიჭიერი მუსიკოსებით. Ჩემი და საქართველოს ვირტუოზების კოლაბორაცია შედგა. Მოხარული ვარ მათთან მუშაობის შესაძლებლობა რომ მქონდა. Იმედი მაქვს ქართველმა მსმენელმა ისიამოვნა. დღევანდელი კონცერტიც ara ჩვეულებრივია შესანიშნავი მევიოლინე და ნუ ესეთი Emoțiile და da, da, სიხარული თვარ და სიამოვნებით გაჟღენთი. Ანდრეს გაბედა ქართულ სცენაზე ბათუმი თბილისის მუსიკალური საერთაშორისო ფესტივალის ღამის სერენადების დამსახურებით მოხდა. Წელს ფესტივალი საიუბილეო თარიღს აღნიშნავს. 40 წლის წინ მსოფლიოში სახელგანთქმულმა მევიოლინემ და დირიჟორმა ლიანა ისაკაძემ ღამის სერენადებს ჩაუყარა საფუძველი. Დასრულდა საიუბილეო ფესტივალი 40 წელი შეუსრულდა დაარსებიდან ფესტივალს. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ისევ დიდი წარმატებით ჩაიარა. Განსაკუთრებით მდიდარი პროგრამი წარდგეთ ამ საიუბილეო ფესტივალზე პუბლიკის წინაშე. Masterclass-ები უანგარო, რომელშიც ეს იგი დიდი ხელოვანები და მუსიკოსები უზიარებენ თავის ცოდნას და გამოცდილებას ქართველ მოსწავლეებს და სტუდენტებს. Festivalul tradițional Batumში გაიხსნა, სადაც ორი კონცერტის შემდეგ 17 სექტემბერს თბილისის ვანო სარაჯიშვილის სახელობის სახელმწიფო კონსერვატორიის დიდი დარბაზი იტალიელმა მუსიკოსებმა დაიკავეს. Საღამო იტალიასა და საქართველოს შორის დიპლომატიური ურთიერთობების 21 წლის თავს მიეძღვნა. Მოხარული ვარ, რომ ამ საღამოს ორგანიზება ერთად შევძელით. Საღამო განსაკუთრებულია ასევე საქართველოსა და იტალიის მრავალწლიანი მეგობრობის აღნიშვნით. Ჩვენი ქვეყნები საუბრობენ პოლიტიკაზე, ეკონომიკაზე და ასევე კულტურაზე, რომლის მნიშვნელოვანი ნაწილიც არის დღეს. Არაჩვეულებრივი განწყობა და ემოციები მაქვს. Დიდი პატივი იყო სცენაზე ჩემს მეგობრებთან, ალესანდრო კარბონარესა და მარიო სტეფანოსთან ერთად ასტორ პიაცოლას ნაწარმოები გაგვეცოცხლებინა. Ძალიან ვისიამოვნეთ, გავერთეთ და ვეცადეთ, მსმენელი ყოფილიყო ამზე იმის ნაწილი. Შეუდარებელი კონცერტია, ეს არის შესანიშნავი შესრულება პიაცოლას ნაწარმოების. Სწორედ ეს ვერსია, რომელსაც სამი არაჩვეულებრივი ადამიანი ასრულებს. Სიცოცხლით და მუსიკით სავსეა მათი ყოფა სცენაზე. Მიხარია, რომ მათი მოსმენის საშუალება აქ მომეცა. Ფესტივალი ღამის სერენადები მორიგი მუსიკალური ტრიუმფისთვის დაიწყებს მზადებას და მსოფლიოში აღიარებულ ვირტუოზებსა და კლასიკური მუსიკის მოყვარულებს აქ, ამ სცენაზე შეახვედრებს.